Kavkasiis Universiteti Rusuli agressiis shedegad dazarelebul bavshebs daekhmareba. Iniciativis parglebshi universitetshi specialuri qutebi daitkmeba, sadats nebismier musurvels sheezleba saqopa tskhorobo nivtebis motavseba. Shegroebul nivtebs Mariupolis bavshebs gauksavnian. Ეს არის სუბთა ჰუმანიტარული აქცია, რომ დავეხმაროთ Mariupolis, ამ შემთხვევაში კონკრეტულად Mariupolis ბავშვებს, რომელიც განიცდიან ძალიან დიდ დეფიციტს ყველაფრისას, მათ შორის საჭმელი, სასმელი, განსაცმელი, თბილი და უბრალოდ წიგნები იქნება თუ საკანცელარო ნივთები. ეს ვიმეორებ, არ არის არანაირი შემთხვევაში პოლიტიკური აქცია, ეს არის ჰუმანიტარული აქცია და მინდა მოუწოდო მთელ საქართველოს სტუდენტობას, პროფესორ მასალებს, რექტორებს, რომ ერთად გავერთიანდეთ და ამ ხალხს ჭირდება ჩვენი დახმარება. გვინდა რომ დავეხმაროთ და შევქმნათ კარგი მომავალი და ეს ჩვენი მცირე დახმარება იქნება, როგორც მედიკამენტებით, ასევე სხვა საშუალებებით და მიმედოვნებ, რომ ძალიან ბევრი სტუდენტი ჩაერთვება ამ აქციაში, არა მხოლოდ კავკასიის უნივერსიტეტის, არამედ სხვა უნივერსიტეტებისაც.